მეგობრებო, მაგადაცვიტეთ, ვის ოლის ახალი ავტომატიზაციის სისტემა შეგვემოწმებით. ტექნოლოგიები, რომელიც აბსოლუტურ სიზუსტეს უზრუნველყოფს. თითოეულ სადგურზე ავტომობილში ზუსტად იმდენ საწვავს ვასხამთ, რაც მომდევნო სადგურამდე მისასვლელად იქნება საკმარისი. პირველ სადგურამდე მივედით და საწვავით ზუსტად გათავთ. ესე იგი, ვაგრძელებთ. გორი, ზესტაფონი, ქუთაისი. შემდეგი უკვე ბათუმის სადგური. აქ მანქანა სადგურიდან ოდნავ მოშორებით გაჩერდა და შეიძლება საწვავი ვეღარ ჩავასხთ. ამით კი ექსპერიმენტი ჩაიშლება. არის მართლა ზუსტია. ვისოლი, სიზუსტე რომელსაც ვენდობი.